Sagaun Shvidobis, Moambi jurnalistebi mtavaram bebsheva jamet studiashi Irakli Chikhladze mushaobs. Მოსმენების გასაღები და კანონპროექტები საპარლამენტო უმრავლესობა აქტიურობს. Ამ დროისთვის კანონმდებელთა ორი ინიციატივაა დარეგისტრირებული. Ერთი ავტორი რესპუბლიკელი ხმალაძეა, მეორე კანონპროექტი კი ფოფხაძემ, ბესელიამ და სესიაშვილმა კოლექტიურად მოამზადეს. Არასამთავრობო სექტორის წინადადება რეგისტრაციის გარეშე დარჩა. Ვინ იზრუნებს უსაფრთხო მიყურადებაზე? Შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც გასაღებს ვერ თმობს და აქვს პრემიერის ნდობა, სასამართლო, სატელეკომუნიკაციო კომპანია თუ საკითხს მარეგულირებელი დაარეგულირებს? Ლევან კვატაშიძე დღის მთავარი თემით პირდაპირ ეთერშია. ლევან, ვინ მოგვისმენს? Irakle, ვინ მოგვისმენს? Მომავალში ეს ალბათ დამოკიდებული იქნება იმ კანონპროექტის შინაარსზე, რომელსაც პარლამენტი უკვე მომავალ კვირაში კანონის სახით დამტკიცებს. Თუმცა მანამდე შეიძლება ითქვას, რომ თბილისის პარლამენტში საკმაოდ საინტერესო პროცესები მიმდინარეობს. ოპოზიცია ღია დაფიქსირებს საკუთარ პოზიციას და მოითხოვს, რომ ეგრეთ წოდებული ფარული მოსმენების გასაღები უნდა გამოვიდეს შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რაც შეეხება მართველ გუნდს, საიდანაც სწორედ რეგისტრირებული არის ამ ეტაპზე ორი კანონპროექტი. Აქაც შეიძლება ითქვას, რომ აზრთა სხვადასხვაობა არსებობს და ხმები იყოფა ორად, რაც იმას ნიშნავს, რომ კენჭისყრის დროს საბოლოოდ ქუთაისში არ არის გამორიცხული, რომ ასევე ხმები გაიყოს მართველ გუნდში და საბოლოოდ უკვე კენჭისყრის პროცედურა ჩაშლის წინაშე შეიძლება დადგეს. Დღის ბოლოს პარლამენტმა ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით ალტერნატიული კანონპროექტი დაარეგისტრირა. Ავტორი რესპუბლიკელი ვახტანგ ხმალაძეა. Მართველი გუნდის მეორე კანონპროექტი ერთგასაღებიანი სისტემის ამოქმედებას და კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისთვის გადაცემას ითვალისწინებს. ეგრეთ წოდებული ყმადაღებული გასაღები, რაზეც არის საუბარი, არ შეიძლება იყოს იმის ხელში, ვისაც სჭირდება ეს ინფორმაცია. Ეს უნდა იყოს ვიღაც მესამე პირთან. Ხმალძის ინიციატივას არიცნობენ კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში. კახაბექაური მიიჩნევს, რომ კანონით წვდომა ფარულ მოსმენებზე პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორს უნდა ჰქონდეს. მისი მოსაზრება, მართველი გუნდის იმ კანონპროექტს ემთხვევა, რაც ორგასაღებიანი სისტემის ამოქმედებას გულისხმობს. Არსებობს სახელმწიფო სამსახური, პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი, რომლის პირდაპირ ფუნქციაში, პირდაპირ მოვალეობაში შედის ამ ფუნქციის შესრულება და ჩვენი აზრით ვფიქრობთ, რომ ეს არ ეხება კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას, ეს ეხება თუ მაინცდამაინც სახელმწიფო სტრუქტურა უნდა იყოს ჩართული ამ გასაღების თემაში, ეს ეხება პერსონალურ დაცვის ინსპექტორს. ფარულ მოსმენებთან დაკავშირებით პარლამენტში ორი კანონპროექტია წარმოდგენილი. ორივეს ავტორი მართველი გუნდია. ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის მომზადებული და უკვე დარეგისტრირებული პროექტი ორგასაღებიან სისტემას და აქედან ერთის ძალოვანი უწყებისთვის გადაცემას გულისხმობს. კანონპროექტის ავტორები ფიქრობენ, რომ სწორედ ეს ვარიანტი იქნება საბოლოოდ მხარდაჭერილი მთავრობისა და პარლამენტის მხრიდან. როგორ გადანაწილდება ხმები, ეს არის დამოკიდებული დეპუტატებზე. ჩვენ ამ კანონპროექტის ავტორებს გვაქვს ვალდებულება ჩამოუვაროთ ყველა ჩვენ კოლეგას, თუ საჭირო ხდება სახლში მივადგეთ და უკაკუნოთ და არც დაუძლეთ და უთხრათ, რომ აი დღეს საღამოს ჩვენთან მოვედე, იმიტომ დაგაწუნდე, იმაში რომ ეს გადაწყვეტა ასე ამის აღები და ესე სახელმწიფო პროცესორი, ეს არის ჩვენი ამოცანა. მართველი გუნდის მიერ მომზადებული კანონპროექტების მიმართ აზრი ორად იყოფა უმრავლესობაში. საპარლამენტო ოპოზიცია კი იმ ვარიანტს უჭერს მხარს, რომელიც ეგრეთ წოდებული მოსმენების გასაღების შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოტანას გულისხმობს. დეპუტატები არ გამორიცხავენ, რომ ხმების გაყოფის შედეგად კანონპროექტი ჩავარდეს, ამ პრეზიდენტმა ისევ ვეტოს უფლება გამოიყენოს. პირადად მე ვფიქრობ, რომ თუ პრეზიდენტი იქნება თანმიმდევრული თავის პოზიციაში, ასეთ შემთხვევაში ის ვეტოს დაადებს იმ კანონს, რომელიც შემოთავაზებული. ჩვენ ფრაქცია თავისუფალ დემოკრატები მხარს დაუჭერს ბატონი ვახტანგ ხმალაძის ვერსიას, ვინაიდან ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ამ ვარიანტით გასაღები აღარ რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროში. ზოგადად ორგასაღებიანი პრინციპი მომწონს, მაგრამ მომწონს ასევე ვახტანგ ხმალაძის მარეგულირებელი კომისიის შემოყვანა პროცესში. კონცეფციას ვიცნობ, რაც გუშინ ბატონი ვახტანგი საუბრობდა, თუ ეს კანონპროექტი მართლაც გაითვალისწინებს იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აღარ ექნება წვდომა ეგრეთ წოდებულ შავ ყუთებზე, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ამ კანონპროექტს განვიხილავთ როგორც ერთ-ერთ არასამთავრობო სექტორის მიერ მომზადებული ინიციატივა კი სავარაუდოდ ვეღარ დარეგისტრირდება. კანონპროექტის წარდგენისთვის მესამე სექტორმა ნაციონალურ მოძრაობას უარი უთხრა. დღეს ჩვენ ვართ იმ მოცემულობის წინაშე, რომ სხვადასხვა ჯგუფები პარლამენტში ცდილობენ, რომ არ აწყენინონ შინაგან საქმეთა სამინისტროს. არასამთავრობოების ინიციატივას ფარული მოსმენის დროს ეგრეთ წოდებული გასაღების სასამართლოსთვის გადაცემას არ ეთანხმება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე. ცოტა რთულად მესახება, რომ პროცესის მთავარი მონაწილე, რომელიც ბრძანებას გასცემს თავად პროცესშია, შემდეგ უკვე განმახორციელებელი იყოს, ასე ვთქვათ, თავისივე ბრძანების. ჩვენ
aram xolod mi aram inteli sa samartlo sistema justit sumagles sabtu albat vimjeleb tamaze da gamut kam chuns pozitsias. Sanam parlamenti parul mosmenebze kanon proektis ganxiluas daiqebs araris gamoritskhuli ukve daregistrirebul proektebze sareitingo kenchis krechadardes. Am procedura situaliținebs reglamente, tumca parlamente, pirul etapze, orive canon proiect, zgani hilau, sanam deputate bihiat, dait reben, zgeloba, sarsebul, variante, dacă și rebit premier-ministri, dres pirul, ghia poziția, sapic sirebs, da, ism dobas, im canon proiect, suchadeps, romelic mobza debulia, beselia, cucnașuili, sesia, șuili smier. Ratcom, da, mobilul operatorul, și verdar ceva, dar dar ceva, mi-am categorizat, ținam de gheor, vine aidan. Certis, rupirueli. Rom mobilul meu operatorul, tu tun tauat ganat cadres rom. Izinare în categorie uți ne-am degi. Rom matkelșii vosesc găsarebi. Da mi ore. Am companie visucan ganan uscu să gândesc poebi. Este aris da uți relicanuni, da uți relicanuniți. Da este aris cu un val de buleba. Cu un argoc supleba rom. Să gândesc po să idum loiba. Cu un cuecani să gândesc po să idum loiba. Cad da uți uscu că ganas. Este aris pirda pirda sisri samartlis danașaul. Este aris. Mi ore. Variante cu ceva. Rața este aprobirea lui Soplioși, Europa și civilizația Samgaroși, democrația Gornepși. Și în acasă, sunt ministrul Helsinki Unicus. Ond masul dauce sunt efecturi, monitoring, controli. Este ares variante romelici, Ignașemu și Aubuli, deputate vis Mier, Beselia, Sesia și Popkazis Mier. Dar mi-au picat probleme, este ares optimaluri, gamo savali. Mi masim Harsuge, rog, coaliții sunt lideri, rog, sunt unul sau vis. Tauș dumare, dar mă uit să te uit, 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 te Setia premieris poziția im canon proiectan dakavshirebit, romelic momzadebulia Popkhadze Beselia Sesiashvili smier, es aris is canon proiecti da kidev erti alternativuli varianti, razets ukve momoal kuirashi parlamenti dachkarebuli tsesi daiqebs mchelobas. Dghis mtavari ambavi tsarmogidgina Levan Kvatar